ამრობითი სქესის არსებით სახელებს რადიწენი პაჭეში აქვთ დაბოლოებები ა, ია. ამათგან ას ვიყენებთ მაგარ ფუძიან არსებით სახელებში, მაგალითად დომ რადიწენი პაჭეში იქნება დომა, ხოლო იას ვიყენებთ რბილ ფუძიან და კრატკოე იზე დაბოლოებულ არსებით სახელებში, მაგალითად იმინი წილი პაჭეში უჩიტელ, რადიწენი პაჭეში უჩიტელია. იმინი წილი პაჭეში სარაი, რადიწენი პაჭეში სარაია. საშუალო სქესის არსებითი სახელები რადიწენი პაჭეში ბოლოვდებიან როგორც მამრობითი სქესის სიტყვები ა, იაზე. ამათგან მაგარ ფუძიან არსებით სახელებს აქვთ დაბოლოება ა. აკნო რადიწენი პაჭეში იქნება აკნა, ხოლო რბილ ფუძიან და იეზე დაბოლოებულ არსებით სახელებს აქვთ ნიშანი ია. მაგალითად იმინი წილი პაჭეში პოლე, რადიწენი პაჭეში პალია. იმინი წილი პაჭეში ზდანია, რადიწენი პაჭეში იქნება ზდანია. თეთრობითი სქესის არსებით სახელებს ნათესაობით ბრუნვაში, ანუ რადიწენი პაჭეში აქვთ დაბოლოებები ი და ი. ამათგან ნიშანი ი აქვთ მაგარ ფუძიან არსებით სახელებს, მაგალითად იმინი წილი პაჭეში პარტა, რადიწენი პაჭეში პარტი, ხოლო ი ნიშანი აქვთ რბილ ფუძიან, ანუ იაზე და მეახკის ნაკზე დაბოლოებულ არსებით სახელებს. საკლია, რადიწენი პაჭეში იქნება საკლი. კრავატი, რადიწენი პაჭეში იქნება კრავატი. სტანცია, ანუ გაჩერება, რადიწენი პაჭეში უკვე არის როგორც სტანცია. დადებაში ჩვენთვის უცნობია მხოლოდ წინდებული ოკალა, რაც ნიშნავს თან, მახლობლად, ახლოს. Мы стоим около парты, ჩვენ დგავართ მერხთან. Мы стоим около сакли, ჩვენ დგავართ სახლთან. Мы стоим около станции, ჩვენ დგავართ სადგურის მახლობლად. Да ასე შემდეგ, мы стоим около кровати, мы стоим около дома, мы стоим около учителя, мы стоим около сарая, мы стоим около окна, мы стоим около поля. Мы стоим около здания. ნათესაობით ბრუნვის ფორმებს ხმარობენ არსებით სახელებთან, როცა სურთ აღნიშნონ გარკვეული ოდენობა, მთელის ნაწილი. მაგალითად, стакан воды, ერთი ჭიქა წყალი, кусок хлеба, ორის ნაჭერი და სხვა. მამრობითი სქესი ზოგიერთ არსებით სახელს მხოლობითი რიცხვის რადიწენი პაჭეში, ანუ ნათესაობით ბრუნვაში, აია ნიშნების გვერდით შეიძლება ჰქონდეს უ, ju ნიშნებიც. ამ დაბოლოებებს ვიყენებთ მაშინ, როცა გსურს აღვნიშნოთ გარკვეული ოდენობა, მთელის ნაწილი. მაგალითად, бутылка лимонаду, ერთი ბოთლი ლიმონადი, стакан чаю, ერთი ჭიქა ჩაი, килограмм сахару, ერთი კილოგრამი შაქარი, ложка мёду, ერთი კოვზი თაფლი და სხვა. არსებით სახელებს უ-ju ნიშნებით ხმარობენ აგრეთვე გარდამავალი ზმნების შემდეგ, როცა სურთ აღნიშნონ, რომ მოქმედება გადადის არა მთელ საგანზე, არამედ მხოლოდ მის ნაწილზე. როცა გარდამავალი ზმნის შემდეგ გამოყენებულია არსებითი სახელი ბრალდებით ბრუნვაში, ანუ ვინიწელნი პაჭეში, მაშინ მოქმედება გადადის მთელ საგანზე, ხოლო როცა გამოყენებულია რადიწენი პაჭეშის ფორმა, მოქმედება გადადის საგნის ნაწილზე. ახლა ვნახოთ სქემა. მოქმედება ვრცელდება მთელ საგანზე და ასეთ დროს ვიყენებთ ბრალდებით ბრუნვას, ანუ ვინიწელნი პაჭეში. მაგალითად, я покупаю лимонад, я несу хлеб. ხოლო როდესაც მოქმედება ვრცელდება საგნის ნაწილზე, როგორც თქვით, ამ დროს ვიყენებთ ნათესაობით ბრუნვას, ანუ რადიწენი პაჭეში. Я покупаю бутылку лимонаду, я несу пол хлеба. ჩვენ უკვე ვიცით ისეთი წინადადებების შედგენა, როგორიცაა у меня есть карандаш, у меня есть ручка. საწინააღმდეგო აზრის გამოსახატად ამ წინადადებების უარყოფით ფორმაში სათქმელად საჭიროა არსებითი სახელის რადიწენი პაჭეში ჩასმა. У меня нет карандаша, у меня нет ручка. ანუ ამ წინადადებებში არსებითი სახელი დგას მხოლობითი რიცხვის რადიწენი პაჭეში. უარყოფის გამოსახატავად კი გამოყენებულია ნაწილაკი ნეტ. ზმნას ეს ჩვენ ვიყენებთ აწმყო დროში. წარსულში კი, როგორც ვიცით, გვაქვს ზმნა ბლ, რომელიც სქესის მიხედვით იცვლება. ბლ карандаш, была ручка, было поле.
У меня был карандаш. У тебя была ручка. Шенконда кармистари. Ворхопит и надо добивишет генисас арсебица хелептан традиционный паджиши змна ховолтвис сашвалос кешиткас. У меня не было карандаша. У меня не было ручки. У меня не было письма. Земонат хвами схеми сахи чейзлеба асе дармовит гинот. Когда вхетот схема с романы чуенуку аухсенит, да асахснели куак мумавали троп. Асе цина да дебебши мумавали тро из гаму сахатават хмарубен сунепс будет ан будут. Амадган будет и хмарубен холубити рицхуис начал сахелептан да арсебит сахелептан. Холу будут мравлобити рицхуис начал сахелептан да арсебит сахелептан. Магалитет. У меня будет портфель. Мемекнеба портфели. У брата будет книга. Смасекнеба цигни. Уорхопит цина да дебебши куэкнеба. У меня не будет портфеля. Меармикнеба портфели. У брата не будет книги. Смас арикнеба цигни. Гавицани дарзе бити сахелебис гамоқенебис шемтховебс бралдебит бунваши, ану винительни паджеши. Холо ту асе цина дадебебши гамовиқенебт не уарқопит нацилакс, машин арзе бити сахеле мигебс натесаобити брунвис формас. Ану, что ты видишь? Тасхетав, искахлавт винительни паджеши скитхвас. Китхвам. Я вижу дом, мевхетав сахс. Я вижу сарай, мевхедав партус. Я вижу дерево, мевхедав хес. Я вижу парту, мевхедав метхс. Я вижу книгу, мевхедав цикнс. Китхо, чего ты не видишь? Разверхедав, чего? У кого-то битро месарис родительный падеж. А ну натисал бы ты бруно. Пасухабит чесабамисия. Не вижу дома, мевхедав сакс. Не вижу сарая, мевхедав партус. Не вижу дерева, мевхедав хес. Не вижу окна, верхедав панджарас. Не вижу парты, верхедав мерс. Не вижу книги, верхедав цеганс.